მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, თქვენ მსმენთ რადიო არ დაიდარდოს. ჭეშმარიტად ქართულ ტალღას, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით მინდა გამცნოთ ის, რომ ჩვენი გადაცემა დამზადებულია საქართველოში დაგვიბრუნდა. გადაცემა ყოველ 4 შაბათს საღამოს 5-დან იწყება და დღეს მეტად უჩვეულო სტუმრები, უჩვეულო იმიტომ რომ პირველად არიან ჩვენთან, ეს ერთი და მეორე იმიტომ რომ ასევე ყოველასვის ნაცნობები არიან უკვე. ეს ტელევიზიას ამბობენ დიდი ძალა აქვსო, შესაბამისად ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მტკიცდება ეს ფაქტი. მოკლედ ბევრი რომ არ გავაგრძელო, პროექტ ნიჭიერის ორი ფინალისტი დღეს სტუმრად ყავს, ეს არის ქალბატონი ამალია ჯიბლაძე და ბატონი გევორგ პეტროსიანი, რომლებიც ახლა სტუდიაში არიან ჩვენთან მოწვეულები. მოგესალმებით, ჩვენ ვართ ნიჭიერის რადიო პარტნიორი და ჩვენც ვეცადეთ რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ადამიანების ჩვენს წინაშე წარსდგენისთვის. ბატონ გევორგ, გთხოვთ ყურცსაცმი გაიკეთოთ პირიქით, მეორე მხრით, აი ასე, და ქალბატონ ამალიასაც მივესალმები დიდი პატივისცემით. მოგესალმებით ორივეს, ძალიან მიხარია რომ აქ ხართ. საღამოშიდობის. გამარჯობა, გამარჯობა. ორივეს ხმა მესმის, ძალიან კარგი. მე ბატონ გეორგის ნებართვით ქალბატონით დავიწყებ, იმიტომ რომ მამაკაცები ვართ. ქალბატონ ამალია, თქვენი რა თქმა უნდა, ჩანაწერები ვიხილე, მოგისმინეთ. და ძალიან შტამბეჭდავია ეს ყველაფერი. მე ხო არ მინდა ჟიურისავით გამომივიდეს, ბევრი გესაუბრათ ესა თუ ის ჟიურის წევრი. მე უბრალოდ უფრო როგორც მსმენელს და მაყურებელს აი ამ პოზიციიდან მინდა დღეს გაგესაუბროთ ორივეს და ამ შემთხვევაში თქვენ დავიწყებ. ვეტყვი მსმენელს, რომ ქალბატონი ამალი არის წარმოშობით რუსთავიდან, სწორად მაქვს ინფორმაცია, ხომ? რუსთაველი ბრძანდებით? საერთოდ ვიყავი მე თბილისელი, მაგრამ მე გახდი რუსთაველი. გახდით მე რუსთაველი. ბევრმა უყურა თქვენს ისტორიას, აი როცა თავიდან პირველად როცა გამოჩდით აი ეს თქვენი წარსულის პატარა მოკლე მონახაზი. მოდით ისეთ მსმენელსაც გავაცნოთ თქვენზე ინფორმაცია, ვინც არ უყურებს ტელევიზორს ან გამორჩა ეს გადაცემა და სამწუხაროდ არ არის ინფორმირებული. სვენია თქვენი სახელი და გვარი. სვენია, რაღაც სკანდალი რომელიც ამ ყველაფერს აყვა. დავიწყოთ იქიდან, გვაქვს თუ არა მუსიკალური განათლება ზოგადად და საერთოდ გიმღერია თუ არა ნიჭიერამდე? მუსიკალური განათლება მე არ მაქვს, მე ვარ თვითნასწავლი. ყოველთვის მჭირდებოდა კაი პედაგოგი, მაგრამ არ გამომივიდა. ეხლა ღმერთის წყალობით და ნიჭიერის წყალობით მე ეს პედაგოგი მყავს უკვე, ეს არის. კი, კი. მანანა მორჩილაძე მინდა დავასახლო და დიდი მადლობა გადაუხადო მას. საინტერესო. და მანამდე ესე იგი უბრალოდ თქვენთვის ვღეროდით თუ საჯარო სიმღერე საჯაროდ შეგისრულებიც? რაღაც ფოტოები ვრცელდებოდა. სტუდენტობის დროს უფრო მღეროდი. ეს იყო ძალიან დიდი ხანი, დიდი ხნის წინ იყო. სად სასწავლობდი სტუდენტობა, სად გაატარე? კულტურის სასწავლებელში ვსწავლობდი. თბილისში? არა, ასტრახანში. ასტრახანში. ოჰო. ძალიან საინტერესო. ანუ ცხოვრობდით იქ სტუდენტობის პერიოდში თავისთავად და იქ მღეროდით, როცა იყავით სტუდენტი. დასრულდა სტუდენტობა, დადგა ესეთი დასრული ასაკი, გიწევდა თუ არა დაუშვათ, გიმუშავია თუ არა ამ პროფესიით დაუშვათ, ან გიმღერიათ სადმე და იგივე რესტორანში ან კაფეში ან ბარში, არ ვიცი. რესტორანში კი მომიწია მუშაობა. ესეც საზოგადოებრივად? კი. კი ბატონო. ისე რუსეთში თუ სხვაგან? არა, რუსეთში, რუსეთში კი. გასაგებია. და შემდეგ ბრუნდებით საქართველოში, როგორც ვატყობ. დიდი ხანია რა ჩამოვძანდით? ჩამოვედი მე 4 წლის წინ, 3-4 წლის წინ. 3-4 წლის წინ. დიახ. აქ არ გიმღერიათ? არა, არა. და უცებ იგებთ რომ არის პროექტი ნიჭიერი? კი, ძალიან დამაინტერესა ამ პროექტმა. როგორ მოხდა გადაწყვეტილების მიღება? არ ღელავდით? მე მაგალითად ფიქრობ, რისი ნიჭი მაგ და შევძლებ თუ არა ამის მიტანას აი ასე საჯარო. თქვენ როგორ გადაწყვიტეთ? იცით რა, საერთოდ აი ძალიან შიშარი ადამიანი ვარ და სიმღერა მეშინია კიდევაც ხოლმე, მაგრამ ეს ნიჭიერი რაც დამპატიჟეს, ანუ უფრო სწორედ მეზობლებმა მითხრეს, რომ აუცილებლად უნდა გახვიდეო ნიჭიერშიო. მეთქი არა, არ გავალ ვინ მომისმენს, მეთქი ვის რა თუნდა ჩემი ისა ხმა და რაღაცა და არა, შენ აუცილებლად უნდა იმღერო და დამაჯერეს ეს ყველაფერი და მე ნიჭიერში რომ მივედი. ჩოვლები ქუჩიდან, მიხვედით ნიჭიერში და ითხოვეთ რომ თქვენ მოგისმინოთ. კი, კი.
ხო და რეაქცია როგორი იყო? რეაქცია თვითონაც გაუკვირდა. რა იმღერეთ აი წინა საცდელ პერიოდში, სანამ დაუშვა ტელევიზორში გამოჩნდებოდით? ჟიურის წინაშე არა, მაგრამ რაღაც კომისია ხომ არსებობს, რომელიც წყვეტს მიღაღებინო თუ არა მონაწილეობა? მე მივედი მანდ სიმღერით მონრივერი, რომელიც მე მქონდა, ვამზადებდი ნიჭიერის თვინ სახში. როცა გადაწყვიტეთ რომ ნიჭიერში უნდა მიიღოთ მონაწილეობა, დაიწყეთ მონრივერის მომზადება. კი, კი. და თქვენ საკუთარი ძალებით ალბათ პედაგოგი ამ შემთხვევაში? არა, არა, არა. სხვათაშორის მე ძალიან მეხმარებოდა ინტერნეტი და აი ეს ვოკალურად მე საერთოდ ვიცი რომ არ მაქვს ისეთი ხმა, დასამუშავებელი მაქვს კიდე და რა ვიცი, ძალიან სტროგათავარ ჩემთან ჩემთანთან.